ესეთი ვიარ შეიძლება. სხვა არაფერი არ აქვს. პირველი ქორწინება? არა, მესამე. ოჩი. მეორე ოფიციალური. საერთო შვილები ყავს ამ ხმართან? იორი. ქორწინების მოწმეები იქნებიან სოციალი ლიკა და ბადრაგი დავითი. რამდენ წელი დარჩა? 7. ვიფიკაცი გავიცანენ ეს პროკურატურაში. შეწყალებებთან აქვს საქმე. მითხრა რომ დავეხმარებიო ახალ წლამდე. არა, ახლა არ მაქვს. ვიცეთ მამიკოსთან და გვაქვიანთ. მე ჩაჭა მოვაწანდი. თურმე რა მაგარია ცოლქმრობა. შენ მეორე ნახევარი რო გარეთ გეგულება და ნუ თქვი ხეცები არ დაფერდე.